Tam o kadar. Ուսულოთ ბატონ დავით წარმატება და ვთხოვოთ რომ მობრძანდეს და გაგვაცნოს თავისი მართვის ხედობა ჩვენი ქალაქის. Ოს ბატონ დავით. Gandırtıdan damundinare da teoris çuvilişurma. Romeli çağı damudeni metrenam kopya çuvilişte zalyan samolot kuyndaro gaftes taname drove. Sivilize bu. საზოგადოებრივი მხარდაჭერის დარბაზზე ეს არის ჯგუფი ადამიანებისა, რომლებიც კარგად იცნობენ თბილისს. ეს არის ჯგუფი ადამიანებისა, რომლებსაც შესტკივა გული თბილისში არსებულ ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც დედაქალაქს აწუხებს. ეს არის ჯგუფი, რომლის რეკომენდაცია ყოველთვის მნიშვნელოვანია ჩემთვის არა მხოლოდ ამ ეტაპზე წინასაარჩევნოდ, არამედ შემდგომ პერიოდში, როცა მე უკვე დედაქალაქის მერი ვიქნები. დღეს ფართოდ ვხსნით კარებ საზოგადოებრივი მხარდაჭერის დარბაზისა, რომ ნებისმიერი დაინტერესებული პირი ჩვენი საზოგადოებიდან მოვიდეს, გაეცნოს ჩვენს პროგრამულ მიმართულებებს, შესაბამის ჯგუფებთან ჩაატაროს შეხვედრები, მიაწოდოს მოსაზრებები და ასე შემდეგ. დიალოგი საზოგადოებასთან ყოველთვის მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ არ მოუწყდეთ იმ ძირითად მიმართულებას, რასაც საზოგადოების აქტიური ჩართულობა ქვია გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მე ძალიან კარგი შტაბეჟება დამჩა ადამიანზე, პირობებს კი არ იძლეოდა, ამახვილებდა სწორედ იმ პრობლემურ საკითხებზე, რაც ქალაქს ჭირს და რაც ჩვენ გვჭირდება. Расакуля ძალიან ბევრი პრობლემაა, მაგრამ მას სწორედ გამოყო თავი პრიორიტეტები. მომწონს მე ძალიან და ჩემნაირი არიან ათასები და იმიტომ ენერგიული კაცია, ეტყობა თვალის ფსკერზე, ეტყობა რაც არის. მოვედი იმისათვის, რომ ჩემი პოზიცია დააფიქსირო. ამის სურვილი გამიჩნდა. ხარ შეიძლება მართლა რაღაც ეყოდეს ჩთილში იდი, რაღა რაღაცა ხდება ქვეყანაში და მე ყველანი შეიძლება კარგები არიან, მე არ ვიცი, არ ვიცი. მე ჩემი მოსვლით აქ უნდა დავაფიქსირო, რომ მე ხარ სულ ჯერ დავით ნარმანიას.